ეთერში. ყველა დანაშაული, რომელსაც ჩემს შვილს ედავებიან, მონაგონი და ჭორია. განაცხადა ქრონიკასთან საუბრისას მეგის ქარდავას მამამ. სერგო ქარდავას თქმით, ის ახლა გალშია და შვილის დაკავების შესახებ ინფორმაცია ტელევიზიით შეიტყო. მამის განცხადებით, მისი შვილი ოჯახს ეკონტაქტებოდა, თუმცა რომელ ქვეყანაში იყო, ამას არ აკონკრეტებდა. მეგის ქარდავას ქარდავა ბოლოს 5 წლის წინ ნახა მამამ, როცა ქვეყანას ტოვებდა. არაფერი არ ვიცი, არაფერი. არ გეუბნებოდა. კი, კონტაქტებოდათ ბატონო სერგო თქვენ? კი, ხანდახან, მაგრამ არ გეუბნებოდა. რას არ გეუბნებოდათ? სად იყო? რომელ ქვეყანაში იყო, ხო? ხო, ყველაფერი ჭორი, ჭორი. მეტი არაფერი. არის ეს დანაშაულებები, რასაც ედავებ. ყველაფერი ჭორებია, მეტი არაფერი. სისულელეა რა, სისულელე. არც ერთი დანაშაული არ ჩაუდენია? არც ერთი, ყველაფერი სისულელეა.